მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა იქ მიგვირჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს ეთერში ვსაუბრობთ ფიზიკურ აქტივობასა და ჯანსაღყვებაზე. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ თანამედროვე სამყაროში დღითი დღე უფრო აქტუალური ხდება ფიზიკური უძრაობა, იგივე მჯდომარე ცხოვრების ასე თქვათ პრობლემა. ჩვენ ძირითადად გადავადგილდებით საკუთარი ან საზოგადოებრივი ტრანსპორტით და უარს ვამბობთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში თუნდაც ფეხით სიარულზე ან ფიზიკურ აქტივობაში სხვადასხვა სახის აქტივობაში მონაწილეობაზე, რაც ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა პრობლემების გამომწვევი მიზეზი ხდება. ამას ასევე ემატება კვებითი წესის დარღვევაც, ასე თქვა, დიდად არიცავს ჩვენი საზოგადოების ნაწილი ჯანსაღყვებას და უფრო უპირატესობას ვანიჭებთ ჭარბი მარილის მოხმარებას. ჩვენ სწორედ ამ პრობლემებზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში და ასე თქვა მის გამოსავალ გზებზე სტუმრებთან ერთად, ექიმ ენდოკრინოლოგ თამარ ჩადუნელთან ერთად და ასევე ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ადგილობრივი ახალციხეში მცხოვრები აქტივისტი ანა არუთუნიანი. მოგესალმებით და მადლობა ზგიხდით გადაცემაში მოგზანებისთვის. მოგესალმებით, პირიქით, მადლობა თქვენ, რომ ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე გადაწყვიტეთ დღეს საუბარი. მადლობა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. მადლობა ანა თქვენს. თამარ, თავდაპირველად თქვენთან გადმოვალ კითხვით, რომ ვისაუბროთ რა საფრთხეს ქმნის ზოგადად, ანუ მჯდომარე ცხოვრების წესი ადამიანებისთვის. კი ბატონო, უმოძრაო პასიური ცხოვრების წესი საკმაოდ დიდ პრობლემას უქმნის ადამიანის ჯანმრთელობას. ასეთ შემთხვევაში ცხადია იმატებს გაცხიმოვნების რისკის, იმს უქმნის, იზრდება მუცლის გაცხიმოვნება, წონის მატების რისკები იზრდება და იზრდება რიგი დაავადებების გამოვლენის რისკები, როგორიც არის მაგალითად შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2, იმატებს გულსის დახვთვა სისტემის დაავადებების, ინფარქტის, ინსულტის, ოსტეოპოროზის, ოსტეოპენიის, ართრიტის, დემენციის, ალცჰაიმერის დაავადების. ცხადია, უმოძრაო ცხოვრების წესი მოქმედებს ასევე რეპროდუქციულ სისტემაზე, სასუნთქი სისტემის დაავადებებთან არის ასოცირებული, დეპრესიასთან. ძალიან გამიჭირდება გამოვყო გარკვეული ორგანოთა სისტემა, რასაც უარყოფით გავლენას არ ახდენს უმოძრაო პასიური ცხოვრების წესი. თლიანობაში ადამიანის ორგანიზმზე ჯანმრთელობის მდგომარეობას მკვეთრად აუარესებს პასიური ცხოვრების წესით ცხოვრება. გასაგებია, მადლობა თამარ და ასევე მინდა ვისაუბროთ, ანუ თუ ზოგადად რა არის ესე ვთქვათ ფიზიკური აქტივობა, რადგან მოსახლეობის დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ ფიზიკური აქტივობა არის მაგალითად ვარჯიში და ანუ ვარჯიში, სპორტ დარბაზში, ბიზნეს დარბაზში, საცურაო აუზზე და ნუ ეს საკმაოდ ძვირადღირებული ასე ვთქვათ პროცედურები არის, სადაც შეიძლება რომ მოსახლეობა მიაროს და ბევრისთვის არ არის ხელმისაწვდომი, აი რა შეიძლება ჩაითვალოს კიდევ ფიზიკურ აქტივობად, სადაც თუნდაც შეიძლება თანხის დახარჯვა სულად აგჭირდეს. კი ბატონო, სამწუხაროდ დღეს რატომღაც ფიზიკურ აქტივობასთან ასოცირდება, რომ მაინც და მაინც ფიტნეს ცენტრში, სპორტ დარბაზში ან ცურვაზე უნდა დადიოდეს ადამიანი, სულაც არა, სრულიად მარტივი, ყველასთვის ხელმისაწვდომი და საკმაოდ ეფექტური არის მაგალითად ფეხით სიარული. საშუალო ტემპით, ჩვეულებრივი ნაბიჯით ფეხით სიარულიც კი საკმარისი ფიზიკური აქტივობაა იმისათვის, რომ თავიდან ავირიდოთ უმოძრაო ცხოვრების წესთან ასოცირებული დაავადებების გამოვლენა. დღევანდელ დატვირთულ რეალობაში ხშირია თავის მართლება, რომ აქვთ ყოველდღიური დატვირთული სამუშაო გრაფიკი, მჯდომარე ცხოვრების წესი, თუმცა აქაც არსებობს გამოსავალი. სრულიად შესაძლებელია, რომ ეტაპობრივად თუნდაც მცირე ფიზიკური აქტივობით შევამციროთ უმოძრაო ცხოვრების წესი. მაგალითად, სამსახურამდე მისვლისას დავიტოვოთ გარკვეული მანძილი, რასაც ფეხით გავივლით, ან თუნდაც შესვენებაზე 10-15 წუთი შესაძლებელია, რომ დაუთმოთ დრო ფეხით სიარულს. შინ დაბრუნებისას ლიფტის ნაცვლად ავიდეთ კიბით. სავაჭრო ცენტრებში ვიაროთ ფეხით, ნაცვლად ონლაინ გამოწერებისა და ასე ვთქვათ მიტანის სერვისებით სარგებლობისა. სწორედ აი ამ განვითარებასთან ერთად შემცირდა ყოველდღიური ფიზიკური აქტივობა და სამწუხაროდ დღითი დღე იმატა იმ დაავადებების რიცხვმა, რაც არის ასოცირებული პასიურ ცხოვრების წესთან. ამიტომ მინიმალური და აუცილებელი, რაც ყველასთვის ხელმისაწვდომია, ეს არის ფეხით სიარული და მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც 10-15 წუთი რეგულარული ფიზიკური აქტივობა, ეს თუნდაც იყოს ფეხით სიარული, აბსოლუტურად საკმარისი არის და დამაკმაყოფილებელი იმისთვის, რომ ავირიდოთ მნიშვნელოვანი ჯანმრთელობის პრობლემები. თამარ, შეიძლება ითქვას, რომ ფიზიკური აქტივობა არის წამალი? ფიზიკური აქტივობა, ჯერ კიდევ ჰიპოკრატე ამბობდა, რომ ფეხით სიარული საუკეთესო წამალიაო.
ფიზიკური აქტივობა ძალიან მნიშვნელოვნად და აუმჯობესებს ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობას, იგი აუმჯობესებს ნერვული სისტემის უჯრედების, ნეირონების მდგომარეობას, რეგულარული ფიზიკური აქტივობა ამცირებს დემენციის, ალცჰაიმერის დაავადების რისკებს. მათ შორის, ვინც რეგულარულად არის ფიზიკურად დატვირთული, ფიზიკურად აქტიური, განსხვავებით პასიური ცხოვრების წესის მქონე პირებისაგან, უფრო უკეთესად აქვს განვითარებული თავის ტვინში არსებული სტრუქტურა ჰიპოკამპი, რაც პასუხისმგებელი და აუმჯობესებს დასწავლის უნარს, ვერბალური დამახსოვრების უნარს და შესაბამისად აქტიური ცხოვრების წესის მქონე პირებს აქვთ უკეთესი მეხსიერება და შემცირებული დაავადებების რისკი. გარდა ამისა, ფეხით სიარულის დროს გამოიყოფა ენდორფინები, ეგრეთ წოდებული ბედნიერების ჰორმონები და რეგულარული ფიზიკური აქტივობა, თუნდაც ეს იყოს სეირნობა, ფეხით სიარული აუმჯობესებს ფსიქოემოციურ ფონს, ქმნის დადებით განწყობას, ამცირებს სტრესს, დეპრესიას და უარყოფით ემოციებს. ფეხით სიარული შეიძლება ითქვას, რომ არის ერთადერთი წამალი, რომელსაც არ აქვს უარყოფითი გვერდითი მოვლენები და უკუჩვენებები. მადლობა, ძალიან საინტერესო პასუხი იყო ნამდვილად ამ კითხვაზე. მე გადავარ შემდეგი კითხვით. ჩვენს მეორე სტუმართან, ანა გახლავთ ჩვენი ახალციხის მკვიდრი, ასევე აქტიური მოქალაქეა და აქტიურადაც არის ჩართული, ასე თქვა, სხვადასხვა კამპანიებში ჯანსაღ ცხოვრების წესთან დაკავშირებით. და ანა, თავდაპირველად რომ გითხრათ, რომ თქვენ თუ მიყვებით ჯანსაღ ცხოვრების წესს და აი როგორ ცდილობთ ამას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვა და უპირობო დაუცილებელი არის. შეიძლება ითქვას, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ძალიან ბევრ კომპონენტს მოიცავს, ჯანსაღი საკვების მიღებას, ფიზიკურ აქტივობას და ასე შემდეგ. მე უნდა ვთქვა, რომ ვცდილობ გარკვეულწილად დავიცვა ჯანსაღი ცხოვრების წესები, მაგალითად ვცდილობ, რომ არ მივიღო არაჯანსაღი, არასასარგებლო საკვები, ასევე ვცდილობ დრო დავუთმო ფიზიკურ აქტივობას, უპირატესობას ვანიჭე ფეხით სიარულს და აგრეთვე დავდიოდი 5 წლის განმავლობაში ცეკვაზე და ესეც შეიძლება ერთგვარი ფიზიკური აქტივობა იყოს და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად მივსდევ ჯანსაღი ცხოვრების წესებს. ანა, თქვენ რას ურჩევდით მოსახლეობას და როგორ ფიქრობთ, რა უშლის თქვა ხელს მათ, რომ ფიზიკურ აქტივობაში იყვნენ ჩართული და როგორც ვიცით, თქვენ ასე თქვა პროპაგანდასაც ეწევით ხოლმე ჯანსაღი ცხოვრების წესის და ამასთან დაკავშირებითაც რომ გვესაუბროთ. მე სხვა მიმართულებით ვმუშაობ ძირითადად, მე ტრენინგებსა და სემინარებს ვატარებ იურიდიულ თემატიკაზე, თუმცა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემაც და ახალგაზრდებში ვცდილობ, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია მოვახდინო. სხვადასხვა სემინარები მაქვს ჩატარებული, რა თქმა უნდა კომპეტენტურ პირებთან ერთად, მაგალითად ჯანსაღყვებაზე, ფიზიკურ აქტივობებზე, მავნეჩვევებზე და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესზე ახალგაზრდებში და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით მართალია პატარა წვლილია, მაგრამ გარკვეულწილად ჩემი წვლილი შევიტანე აღნიშნული საკითხის პოპულარიზაციაში და ზოგადად ვფიქრობ, რომ ჩვენი საზოგადოების ნებისმიერი წევრისათვის უნდა იყოს აღნიშნულ თემებზე ინფორმაციის მიწოდება, რათა ჩვენ ინფორმირებულ საზოგადოებაში ვცხოვრობდეთ და ზოგადად თავიდან ავირიდოთ გარკვეული საფრთხეები, რომელიც ჩვენს ჯანმრთელობას აზიანებს და არა მხოლოდ ფიზიკურ ჯანმრთელობას, არამედ ფსიქოლოგიურ და მენტალურ ჯანმრთელობასაც. მადლობა ანა. თამარა, მომდენო კითხვით თქვენთან გადმოვალ, ანუ გარდა აქტიურ ცხოვრებასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ ჯანსაღი კვების შესახებაც. დღეს უკვე აქტუალურად მიმდინარეობს საუბარი მარილის ჭარბმოხმარებაზე და აი რომ გითხრათ და გვესაუბროთ, თუ რა ზიანი მოაქვს მარილის ჭარბმოხმარებას და როგორ უშლის ის ხელს ასე ვთქვათ ჯანსაღი ცხოვრების წესს. კი ბატონო, ნამდვილად არის დღეს სამწუხაროდ ეს პრობლემა საკმაოდ აქტუალური. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებულია, რომ დღიური მოხმარება სუფრის მარილის არ აჭარბებდეს 5 გრამს, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ის საკვები პროდუქტები, რასაც ჩვენ ისედაც მივირთმევთ, მაგალითად პური ან თქვათ გარკვეული სადილი, თავის მხრივ შეიცავს მარილს და სრულიად ზედმეტია სუფრაზე კიდე მარილის დადება და კერძებზე მარილის დამატება. საქართველოში ეს პრობლემა არის
მოსაგვარებელი, იმიტომ რომ რეალურად სუფრის მარილის ჭარბი მოხმარება საკმაოდ ზრდის არტერიული ჰიპერტენზიის რისკებს, ანუ მოქმედებს გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებზე, ხელს უშლის ასევე საშარდე სისტემის გამართულ ფუნქციონირებას და აუარესებს ჯანმრთელობის მდგომარეობას. მნიშვნელოვანია ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის გათვალისწინება, სწორი კვება, ბალანსირებული საკომბინაციონი, რაც შეიცავდეს უნდა ცხიმებს, ცილებს, ნახშირწყლებს ბალანსირებულად, ასევე ძილის რეჟიმის მოწესრიგება, გაზრდილი ზომიერი ფიზიკური აქტივობა და ამ რეკომენდაციების გათვალისწინებით მნიშვნელოვანია ავირიდოთ ისეთი დაავადებები, რაც თანახლავს არასწორ ცხოვრების წესს, მავნე ჩვევების და უმოძრავო ცხოვრების წესით ცხოვრებას. რისი თავიდან არიდებაც შესაძლებელია იმ ფაქტორების, რაც არის მოდიფიცირებადი და ჩვენზეა დამოკიდებული, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ და შევამციროთ როგორც მავნე ცხიმების, ასევე სუფრის მარილის გამოყენება, ტკბილი გაზიანი სასმელების, თამბაქოს და ასე შემდეგ. Madloba Tamar da i bolos ana tkens kitkhat anu tken rom gvitkhat tkens menyushi ra adgili ukavia maris მე ვცდილობ რომ ნაკლები დოზით მივიღო მარილი და ზოგადად არაჯანსაღი საკვები, რაც ჩემს ჯანმრთელობას საფრთხე შეუქმნის. Კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით გადაცემაში სტუმრობისთვის. მე კი ჩვენს მენელს შევახსენებ, რომ საზოგადოების ცნობიერების ასამაღლებლად მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს როლი საკომუნიკაციო პროგრამების სახით, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ატარებენ. ამჯერად ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაციას ემსახურება პროგრამა, რომელშიც 4 მნიშვნელოვანი მიმართულება არის ინტეგრირებული, მათ შორის არის თამბაქოს პრევენცია, ასევე ფიზიკური აქტივობა, ჯანსაღი კვება და გარემოს დაცვა. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო ერთი ფაქტორიც, რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციით ამ 4 მიმართულების დაცვა განაპირობებს ყველაზე საშიში არაგადამდები დაავადებების პრევენციას. ასე რომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩვენს მსმენელს და მოსახლეობას, რომ უფრო მეტად ჩავერთოთ აქტიურ ცხოვრებაში და დავიცვათ ჯანსაღი კვება. მე კი დაგემშვიდობებით, დღევანდელი ჩვენი გადაცემა ასეთი გახლდათ. მომდენო კვირას ახალი თემით ახალ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით ნახვამდის.